TBC მომხმარებლებისათვის გადახდის ახალი პლატფორმა T-Pay შექმნა, რომელიც ბიზნესის მფლობელებს და მომხმარებლებს აძლევს საშუალებას, რომ ერთი სივრციდან მართონ და მიიღონ თავიანთი ონლაინ გადახდები, ხოლო ფიზიკურ სივრცეში კი ინოვაციური QR გადახდის სერვისით ისარგებლონ. T-Pay სერვისი ბარათის მფლობელებისათვის კაბინეტის შექმნას და ამ კაბინეტიდან ინტერნეტ მაღაზიებში გადახდების წარმოებას გულისხმობს, რომელიც თავის მხრივ ჩართულები უნდა იყვნენ T-Pay სისტემაში. შექმნილ პროფილში მომხმარებელს შეუძლია დაამატოს ნებისმიერი ბანკის ფარათი და ერთი სივრციდან მართოს საკუთარი ონლაინ გადახდები. ამ პლატფორმის უნიკალურობა, ჩვენ ვფიქრობთ, არის იმაში, რომ ეს არის უსაფრთხო და ამ, ასე ვთქვათ, პლატფორმის მეშვეობით მომხმარებელს შეუძლია ანგარიშწორების როგორც მიღება, ასევე განხორციელება, გადახდა როგორც ფიზიკურ გარემოში, ასევე ონლაინ სივრცეში. ის განკუთვნილია, როგორც მოგახსენებთ, როგორც სავაჭრო ობიექტებისთვის, ფიზიკურ სავაჭრო ობიექტებისთვის, ასევე ონლაინ მაღაზიებისთვისაც. ნებისმიერ Android-ის და iOS-ის მფლობელს შეეძლება T-Pay-ის აპლიკაციის დაყენება. რა შეეხება ვების ნაწილს, აქაც ნებისმიერ ინტერნეტ მაღაზიას შეუძლია ინტეგრაცია. უბრალოდ ჩვენ გავაკეთეთ ორი, ეს WooCommerce-ი რომ ახსენე და CS Card-ი, ეს ორი მაღაზია, რომელიც თქვათ კიდევ უფრო გამომარტივებს ინტეგრაციის გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ინტერნეტ მაღაზიას სჭირდება საშუალოდ ერთი კვირა ჩვენი დაკვირვებით და გამოცდილებით, რასაც უყურებთ ამდენი წელია, რომ დაინტეგრირდეს e-commerce-ის გადახდის პლატფორმასთან და სჭირდება დამატებით კიდევ IT რესურსი. ამ შემთხვევაში ფაქტიურად ხუთ წუთში ხდება ის, რაც ერთი კვირა სჭირდებოდა ადამიანს.